მოგესალმებით მეგობრებო, ვიდეოში ნახავთ მიწის თხილის დათესვას. მე სათბურში მომყავს ჩითილები, თქვენ კი შეგიძლიათ შევქმნათ სასათბურე პირობა. ანუ ზემოთ დააფაროთ ცელოფანი და დადოთ რაფაზე. მოკლედ, ჩვეულებრივ მიწაში კასეტებში ჩავთესე. დაახლოებით 10 დღეში შეამოწმეთ მიწის თხილი. ის თუ რბილია და აქვს ცუდი სუნი, ამოიღეთ და თავიდან ჩათესეთ. რომელიც მაგარია, ისევ ჩადეთ. დაახლოებით 15-20 დღეში გაიხსნება და ამოიღებს ფოთლებს. გაითვალისწინეთ, მიწა უნდა იყოს ფხვიერი, არ უნდა გამოშრეს. ზემოთ ბევრი მიწა არ დააყაროთ და ტემპერატურა არ უნდა იყოს 25 გრადუსზე დაბალი. მე პირადად აპრილის 15-20 რიცხვამდე მის გადარგვას ღია გრუნტში არ ვაპირებ. თქვენ ასევე შეგიძლიათ ჩარგოთ მოზრდილ ღრმა ქოთანში. დამატებით კითხვებით გელოდებით კომენტარებში. დროებით.